საღამოშიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსკირველი გაგაცნობთ. სტიქის ზონაში სვანეთში, სადაც მოვარდნილმა წყალმა ხეობა დატბორა, ამ დრომდე საგანგაშო ვითარება. დასახლების ერთი ნაწილი და ჭუბერის თემის რამდენიმე სოფელი გარესამყაროსაა მოწყვეტილი. ადიდებულმა მდინარე ნენსკრამ და მოვარდნილმა ღვარცოფულმა მასამ წაიღო ხიდები, სამანქანო გზები, დანგრეულია 3 სახლი, განადგურებულია ინფრასტრუქტურა. გათიშულია ელექტროენერგია. ხეობაში უკვე რამდენიმე საათია საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი და მაშველები იმყოფებიან. რაზიანი მიაყენა ჭუბერის ხეობას ადიდებულმა მდინარე ნენსკრამ რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. მანამდე ჩვენი კორესპონდენტი გვერდება ადგილიდან გიორგი კიკაბიძე გვეტყვის რა მდგომარეობა ამ წუთებში ჭუბერში. ეთუნა სოფელი ჭუბერი სტიქიას ამ დრომდე ებრძვის, აქ მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები, წყლის ნაკადი დაწეულია, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ისევ გამწვიმდეს აქ მოსახლეობა. ჩვენ გვეუბნება იმას, რომ ისინი ყოველდღიურად შიში ცხოვრობენ, ვინაიდან არ იციან როდის მოხდება სტიქია. ახლა საინტერესოა, რა დასკვნას დადებენ გეოლოგები, აქ დღეს იმყოფებოდნენ გეოლოგები და ჰიდროლოგები და ისინი სწავლობენ იმ მიზეზებს, თუ რამ გამოიწვია ეს მასშტაბური სტიქია, რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებს. აქ მთელი დღის განმავლობაში ისინი იმყოფებოდნენ სტიქიის ზონაში და ახლა აცხადებენ, რომ ამ დრომდე მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება. ვერც კი წარმოვიდგენ. ეს ვიდეო სოფელ ჭუბერში ადგილობრივების მიერაა გადაღებული. კადრებში ჩანს, თუ როგორ მოაქვს ადიდებულ მდინარეს ქვები და ხეები. მოხონდა ბოჭკები, მოხონდა მაგიდები, მოხონდა მაცივრები, მოხონდა და ცენტრში არის რაღაც ისეთი მდგომარეობა, რომ მოწყვეტილია 2 სახლი. ამ მდგომარეობას საერთოდ მოწყვეტილია, საერთოდ მარცხენა მხარე მოწყვეტილი. სოფელ ჭუბერთან მდინარე ნენსკრა დღის მეორე ნახევარში ადიდდა. წუხანდელი ძლიერი წვიმის შედეგად ხეობაში მეწყერი ჩამოწვა. მთის ნაწილი ჩამოიშალა და მდინარის კალაპოტი ნაწილობრივ ჩაიხერგა. ადიდებულმა მდინარემ 5 ხიდი და საცხოვრებელი სახლების ნაწილი წაიღო. გარესამყაროსაა მოწყვეტილი ჭუბერის თემის 10-ვე სოფელი. ხეობის მოსახლეობას არ მიეწოდება ელექტროენერგია, თუმცა სატელეფონო კომუნიკაცია მოსახლეობასთან ხერხდება. დატბორილია ჭუბერის ცენტრი, მოვარდნილმა მდინარებს საგზაო ინფრასტრუქტურაც დააზიანა. ამ დროის მონაცემებით სტიქიას მსხვერპლი არ მოჰყოლია. გუშინ მთელი დღე წვიმდა და წვიმის შედეგად ალბათ დაიტბორა, ჩამოინგრა მთავრად საცხა და იმის გამო ძლიერმა წვიმამ გამოიწვია ჩვენს აზრით, ჩვენს არაფერი არ ვიცით. ადი ამ მსახელში აქეთ არა, მაგრამ ზევით სახლებშიც შეუვარდა. ზემოთ უფრო უარესი მდგომარეობა და მეტო მოვდივარ დაბლა. ვიწევით. არა, მსხვერპლი და ზიანი არ არის, მაგრამ ხალხი თავის თავს უშველის და აფარებს თავს. საფრთხეს ხედავ მდინარე ძალიან შქარა მოდის და უბრალოდ გამოვეროდეთ ნაპირს, რომ კიდევ არ მოხდეს რა რამე ის ინციდენტი. არ ვიცით, აი რა ბუნებაა და მდინარეა და მოვარდა და მაინც საფრთხის კუთხის ვეუბნებით ხალხს, რომ გამოიწვიონ ნაპირიდან. მდინარე სვანეთში იმ ხეობაში ადიდდა, სადაც ნენსკრა ჰიდრო, ნენსკრა ჰესს აშენებს. სტიქიის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია. გეოლოგები და ჰიდროლოგები მიზეზების შესასწავლად არიან მობილიზებული. სტიქიის გამომწვევ მიზეზებთან ჰესის მშენებლობის კავშირს გამორიცხავს კომპანია, რომელიც ნენსკრა ჰესს აშენებს. გსურს განმარტოთ, რომ 2018 წლის დასაწყისიდან დღემდე ნენსკრა ჰესის მოსამზადებელი სამუშაოები არის სრულიად გაჩერებული. აღნიშნული სამუშაოები გულისხმობდა მხოლოდ არსებული გზების და ხიდების რეაბილიტაციას. გარდა ამისა, სტიქიური მოვლენა წარმოიშვა სამშენებლო ტერიტორიიდან 5 კილომეტრის ქვემოთ მდინარის მიმართულებით. შესაბამისად, შექმნილ ვითარებას ნენსკრა ჰესის მშენებლობასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ადგილობრივი ხელისუფლება ზარალს ითვლის. მათი ინფორმაციით, ამ დროისთვის ღვარცოფის საფრთხე აღარ არსებობს. შესაბამისად, სოფელ ჭუბერში მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება. ხიდია წაღებული, 3 სახლია წაღებული, 3 სახლი და არსებობს მისი საფრთხე, რომ კიდე რამოდენიმე სახლი შეიძლება წყალმა წაიღოს. ანუ ადიდებულია ნენსკრა ძალიან ფაქტიურად გაუვალე გზები გახდა, არ არის გზებისა და თავარი ის არის, რომ მოსახლეობა არ არის დაზიანებული, ანუ ვინმე დაღუპული და ის არ არის და დანარჩენი ახლა გადავალთ იქით ადგილზე ვნახავთ. გადამოწმებულია, არავინ ჩარჩენილი არ არის, საფრთხე მოსახლეობას არ ემუქრება ამ ეტაპზე რა. მიმდინარეობს სამუშაო ხონიზებები, გაწმენდის სამუშაოები და მოსახლეობა არის მშვიდმდგომარეობაში. არავინ საფრთხე არ ემუქრება. ხის მიღმა არიან, მაგრამ არიან მშვიდმდგომარეობაში, არ უნდა საფრთხე არ ემუქრება მოსახლეობას რა. წყლის ზონის დაწეულია, მეგონი ხარ.
საფრთხის არარსებობის მიუხედავად ხეობაში ჩარჩენილი მოსახლეობის გამოსაყვანად დღის ბოლოს ვერტმფრენები ჩავიდნენ. ადგილზე სიტუაციას პირადად გაეცნო საგანგებო სიტუაციების მართვის ხელმძღვანელი და ჯერ კიდევ დევნილთა და განსახლების მინისტრი სოზარ სუბარი. მდინარე უკვე იკლებს რამოდენიმე ადგილზე მდინარეს კალაპოტი აქვს შეცვლილი, გზები არის დაზიანებული ძირითადად, არის დაზიანებული ხიდები. ერთდროულად მოხდება მცირეწლოვანი ბავშვის და დედის გადმოყვანა ერთი ადგილიდან მეორეში, ესე ვთქვათ, ჩარჩენილები არიან ისინი. ხეობა არის ძალიან დიდი 40 კილომეტრია სიგრძეში და კიდევ ძალიან ბევრი გვერდითი ხეობაა, სადაც სავარაუდოდ მოხდა, საიდანაც მოხდა დიდი წყლის ნაკადის ჩამოსვლა და შემიძლია ვთქვა, რომ ამ წუთისთვის საფრთხე გადავლილია. ძირითადი საფრთხე აღარ არის. მთავარია, რომ ადამიანური მსხვერპლი არ არის, დანარჩენი ყველაფერი აღდგება ძალიან მალე. სტიქიის გამომწვევი მიზეზები სავარაუდოდ რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. დღის მთავარი თემებით განვაგრძობთ გამოშვებას პრეზიდენტისა და ქართული ოცნების ისედაც არასახარბიელო ურთიერთობების შესაძლოა კიდევ უფრო გაფუჭდეს იმ შემთხვევაში თუ გიორგი მარგველაშვილი არ გაითვალისწინებს მმართველი გუნდის პოზიციას აჭარის მთავრობის თავმჯდომარის კანდიდატურასთან დაკავშირებით. კანდიდატის შესარჩევად კონსულტაციებს გიორგი მარგველაშვილი უახლოეს დღეებში დაიწყებს. ქვეყნის პირველი პერი უმაღლესი საბჭოს პოლიტიკურ სუბიექტებს შეხვდება. მანამდე საპარლამენტო უმრავლესობაში შიდა კონსულტაციები მიმდინარეობს. გაითვალისწინებს თუ არა პრეზიდენტი მმართველი გუნდის პოზიციას რეგიონის ახალი მმართველის შერჩევის საკითხზე და რა გადაწყვეტილებას მიიღებს გიორგი მარგველაშვილი, ვინ შეცვლის ზურა პატარაძეს, რუსუდან ჯაბანიშვილი გიამბობთ. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის არჩევა შესაძლოა ქართული ოცნების და გიორგი მარგველაშვილის დაპირისპირების მორიგი მიზეზი გახდეს. ზურა პატარაძის მოულოდნელად გადადგომის შემდეგ ახალი თავმჯდომარის კანდიდატურა აჭარის უმაღლეს საბჭოს დასამტკიცებლად გიორგი მარგველაშვილმა უნდა წარუდგინოს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში უკვე დაანონსეს, რომ გიორგი მარგველაშვილი კონსულტაციებს ცენტრალურ ხელისუფლებასთან არ აპირებს და კანდიდატურებზე კონსტიტუციის შესაბამისად მხოლოდ აჭარის უმაღლეს საბჭოს წევრებთან იმსჯელებს. მმართველ გუნდში ღიად მიანიშნეს, რომ პრეზიდენტისგან მარგინალურ ნაბიჯებს არ ელოდებიან. მე ვიმედოვნებ, რომ არ იქნება არანაირი მარგინალური ნაბიჯი, იქნება სწორი პოზიცია იმ ცვლილებებთან მიმართებაში, რაც ჩვენს ქვეყანაში ხორციელდება, მათ შორის პრეზიდენტის მხრიდან, რაც კანონმდებლობიდან გამომდინარეობს პირველ რიგში. ახლა გვაქვს შემთხვევა, როდესაც მთავრობის მეთაური გადადგა, ამის გამო მთავრობას შეუწყდა უფლებამოსილება და ახალი კანდიდატია წარსადგენი. ამ ფაქტობრივ მოცემულობაში არც საქართველოს კონსტიტუცია, არც კონსტიტუციური კანონი აჭარის შესახებ, რომელიც არის საქართველოს კონსტიტუციის განუყოფელი ნაწილი, ისევე როგორც აჭარა არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი, არ ითვალისწინებს პრეზიდენტის კონსულტაციებს მთავრობასთან კანდიდატურასთან მიმართებაში. არსებული მონაცემებით საბჭოში უმრავლესობით მყოფი ქართული ოცნება მათთვის მისაღები კანდიდატის დამტკიცებას უპრობლემოდ შეძლებს. თუმცა თუ მარგველაშვილი ოცნებისთვის მისაღებ გვარს არ დაასახელებს, შესაძლოა აჭარაში კრიზისი შეიქმნას. კანდიდატის ორჯერ ჩავარდნის შემდეგ პრეზიდენტს უფლება აქვს პარლამენტისგან უმაღლესი საბჭოს დათხოვნა მოითხოვოს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მოვლენების ასე განვითარებას არ გამორიცხავენ, თუმცა მოსალოდნელ კრიზისზე საუბარს მაინც ნაადრევად მიიჩნევენ. ეს არის ქარიშხალი ჭიქაში. თვითონ პოლიტიკურ ჯგუფებს რა დამოკიდებულებები ექნებათ ერთმანეთთან, მმართველ ძალასთან თუ ოპოზიციურ ძალებს შიგნით, ეს მათი გადასაწყვეტია და ჩვენ ამ საქმეში არც ვერეოდით, არც კომპეტენცია გვაქვს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დღეს არ დაუკონკრეტებიათ, მისაღებია თუ არა გიორგი მარგველაშვილისთვის ის კანდიდატები, რომლებსაც ქართული ოცნება პატარაძის შემცვლელად უკვე განიხილავს. აჭარის უმაღლეს საბჭოში ადასტურებენ, რომ მმართველი გუნდი თორნიკე ριჟვაძის და ზაალ მიქელაძის კანდიდატურებს განიხილავს. ჩვენ შიგნით გუნდში ვართ, ვთქვათ, რიგ საკითხებზე შესაჯერებელი. და როდესაც პრეზიდენტთან, როდესაც მივალთ კონსულტაციაზე პოლიტიკური სუბიექტები, არა მხოლოდ უმრავლესობა, მათ შორის ოპოზიცია, ბუნებრივია, ჯერ ჩვენ შიგნით უნდა ვიყოთ ჩამოყალიბებული. უახლოეს 2 დღეში უკვე უმაღლეს საბჭოშიც გვექნება შეჯერებული პოზიცია და ამის შესახებ თავმჯდომარეს თავისთავად გააკეთებს განცხადებას და ამის შემდეგ გვექნება უკვე შესაძლებლობა პრეზიდენტთან უმაღლეს საბჭოს შემავალმა, ასე ვთქვათ, პარტიებმა აწარმოონ კონსულტაციები, რათა დასახელდეს საბოლოო კანდიდატურა პრეზიდენტის მხრიდან. ხელისუფლების შტოებს შორის მორიგ დაპირისპირებას არ გამორიცხავენ ოპოზიციაში. მათი თქმით, ქართული ოცნებისთვის გიორგი მარგველაშვილი პიროვნულად რომ არ იყოს მიუღებელი, მსგავსი საკითხები დაპირისპირებას არ გამოიწვევდა. დღეს ბუნებრივია გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ვიხილოთ კიდევ ერთი კინკლაობა
პრეზიდენტსა და საპარლამენტო უმრავლესობას მმართველ პარტიას შორის იმასთან დაკავშირებით თუ ვინ უნდა იყოს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე. ეს კონსტიტუცია ამბობს ერთს, ხოლო დღეს დროებით ფაქტობრივად მოქმედი საქართველოს კონსტიტუცია განსაზღვრავს სხვა მიდგომას. ამიტომ ეს გადაიჭრება მხოლოდ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ეს პრობლემა. მანამდე ბუნებრივია რომ იქნება დავა იმის თაობაზე თუ რომელი მიდგომა არის სწორი და ალბათ შესაძლებელია რომ ამანქვე გადაინაცვლოს პოლიტიკურ ველზე. ზურაბ პატარაძემ აჭარის მთავრობის თავმჯდომარის პოსტი 2 დღის წინ ახსნა განმარტების გარეშე მოულოდნელად დატოვა. პრეზიდენტი მისი შემცვლელის ძებნას ერთ კვირაში დაიწყებს, მას შემდეგ რაც ნატოს სამიტი დასრულდება და გიორგი მარგველაშვილი საქართველოში დაბრუნდება. მცირედ მთავრობის საკანონმდებლო პაკეტი დამტკიცებულია პრემიერ-მინისტრის ინიციატივას მხარი მხოლოდ უმრავლესობამ დაუჭირა. ამ ცვლილებებით ქვეყანაში 10 სამინისტრო და 1 სახელმწიფო მინისტრის აპარატი იქნება. დოკუმენტი პრეზიდენტს გადაეგზავნება, ძალაში კი მას შემდეგ შევა, როცა საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნდება. კულტურისა და სპორტის სამინისტრო, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო შეერწყმება, სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტრო, იუსტიციის სამინისტროს შემადგენლობაში ერთიანდება, ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, დევნილთა და განსახლების სამინისტრო უქმდება, ხოლო მისი ფუნქციები 3 სხვადასხვა სამინისტროზე გადანაწილდება. ეკონომიკის სამინისტროს სივრცითი განვითარების კომპონენტი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში გადავა. საქმიანობის წესის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე პრეზიდენტ საპრეზიდენტო არჩევნებში კენჭისყრას და გაერთიანებას სთავაზობს. შენების მოძრაობის ლიდერმა გიორგი მარგველაშვილს ღია წერილით მიმართა. ცოტახნის წინ კი დავით უსუფაშვილმა შეთავაზებაზე თოქ-შოუ რეაქციაში ვრცლად ისაუბრა. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის თქმით, აქვს პოლიტიკური გეგმა და სურს ქვეყნის პირველმა პირმა ამ გეგმის დახვეწასა და შესრულებაში მიიღოს მონაწილეობა. იმიტომ რომ აქ მთავარი მაგრამ დღევანდელი ჩემი წერილი გიორგის მიმართ ღია, იმიტომ რომ ის არ ეხება ჩვენს კერძო საკითხებს, ის ეხება იმ საქვეყნო პრობლემებს, რომელსაც ორივე ვართ შეჭიდებული, ვიყავით შეჭიდებული და მგონია რომ ჩვენი ვალიცაა ამ კრიზისიდან ქვეყნის გამოყვანა. მთავარია ის თემა და ის საკითხები, რომელიც ამ წერილშიცაა წამოწეული, რომელსაც ყველა მოქალაქე, რომელიც ამ ქვეყანაში ცხოვრობს და ხვალაც ვაპირებთ ცხოვრებას, ძალიან ისეთი შეშფოთებული და დაფიქრებული უყურებთ, საით მიდის ქვეყანა, საით მიდის პროცესები. გვექცევა ჩემი ღრმა რწმენით პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ გვაქვს არა ერთი პრობლემა, არამედ სახელმწიფოებრიობის პრობლემა. ამ პრობლემების სხვადასხვა გამოვლინება ჩვენ ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში ვნახეთ და რაც ყველაზე შემაშფოთებელია, ჩვენ ვართ მოწმე ამ პრობლემების სათანადოდ ვერ მოგვარების ხელისუფლების მხრიდან. ამიტომ ჩემი ნათქვამი, რომ ოცნება სახელმწიფოს ვერ პატრონობს, ნაციონალური მოძრაობა სახელმწიფოს არყევს, ხოლო რუსეთი მას ანგრევს, ეს სამი პროცესი ერთდროულად ვერ პატრონობა, რყევა და ნგრევა, ეს სახელმწიფოს და ქვეყანას უკვე აყენებს სერიოზული საფრთხის მე მარგველაშვილს ვთავაზობ იმ პოლიტიკური გუნდის ფორმირებაში მონაწილეობას, რომელიც საპარლამენტო არჩევნებს მოიგებს. რატომ აღარ ირიცხება პოლიცსაბჭოს შემადგენლობაში გიორგი კვირიკაშვილი პარტიაში ამბობენ, რომ თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ყოფილმა პრემიერმა პარტიის სამდივნოს პოლიცსაბჭოს დატოვების თხოვნით მიმართა. თბილისის მერის განცხადებით გიორგი კვირიკაშვილმა ქართული ოცნება საკუთარი სურვილით დატოვა. ყოფილი პრემიერის ადგილს 14 კაციან პოლიცსაბჭოში ახალი პრემიერი მამუკა ბაღდაძე დაიკავებს. როგორც ჩემს მობილია ბატონმა გიორგი თვითონ დაწერა განცხადება დატოვების თაობაზე და ეს აბსოლუტურად ბუნებრივიც იყო. ეს მისი გადასაწყვეტია, მისი პირადი გადაწყვეტილება იყო, ასე რომ არავითარი გარიცხვის საკითხი არ დამდგარა. ბატონ კვირიკაშვილი იყო ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, იყო ჩვენი პარტიის ლიდერი. შეიძლება ჩვენ გარკვეულ საკითხებზე ქონდა განსხვავებული აზრები, ეს აბსოლუტურად ბუნებრივია, თუმცა ქონდა უფრო მეტ საკითხზე თანხმედრა და ჩვენ ერთად ძალიან ბევრი კარგი საქმე გავაკეთეთ, რეფორმები გავატარეთ. დიახ და ანუ აი თვითონ გამოთქვა სურვილი და რა განცხადების საფუძველზე დატოვა.
ჯაშუებაში ბრალდებული პირის მიერ თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროებში მოგებული ტენდერების შესახებ თავდაცვისა და უშუალობის კომიტეტის თავმჯდომარე პირველ განმარტებებს აკეთებს. ირაკლი სესიაშვილი აცხადებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ შესყიდვების სამართლებრივად სწორად ხორციელდებოდა, მორალურად ფაქტი გამართლებული არ არის. დეპუტატის ინფორმაციით ახლა კომიტეტი და თავდაცვის უწყება უცხოელ სპეციალისტებთან კონსულტაციებს. გადის იმის დასადგენად, თუ როგორ უნდა მოხდეს ისე, რომ ერთის მხრივ არ დაზარალდნენ კომპანიები და მეორეს მხრივ საეჭვო რეპუტაციის მქონე კომპანიებს არ ქონდეთ შესაძლებლობა, რომ ასეთი ტენდერები მოიგონ. ამ შესყიდვებს აქვს სამართლებრივი და მორალური მხარე. სამართლებრივად, როგორც თავდაცვის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო აბსოლუტურად გამართული არის. მეტიც ამ უწყებებს შესყიდვებთან მიმართებაში აქვს ნეგატიური ვალდებულება, რომ არ ჩაერევონ შესყიდვებში და კანონის შესაბამისად დაიცვან ყველა ის წესები, რაც განსაზღვრავს და არეგულირებს შესყიდვებს. მით უმეტეს არსებობს შესყიდვების სააგენტო, რომელიც მუდმივად ახორციელებს ზედამხედველობას სახელმწიფო შესყიდვებს. რაც შეეხება მის მორალურ მხარეს, რა თქმა უნდა, არავის არ გვსიამოვნებს ის, რომ შეიძლება ასე ვთქვათ, არასანდო პირები თანამშრომლობდნენ და აწვდიდნენ მათ შორის არასაიდუმლო, ასე ვთქვათ, არასაიდუმლო დანიშნულების მასალებს თავდაცვის ან შინაგან საქმეთა სამინისტროს. თუ მორალურ ნაწილზე ვსაუბრობთ, აქ არ უნდა გამოგჩეს ის, რომ ჩვენ სამართლებრივ სახელმწიფოს ვაშენებთ და თუ მორალურად დავიწყებთ შეფასებებს, ის ვისაც ყველაზე მეტი პრეტენზია აქვს და პარლამენტის ტრიბუნიდან იძახოდა, რომ დავიბაროთ თავდაცვის მინისტრს, შინაგან საქმეთა სამინისტრო, მე მათ უნდა მაშინ მიუთითო იმ მორალურ მხარესზე, რაც მათი მოქმედებით გამოიხატება ზოგადად ქართულ პოლიტიკაში. თავდაცვის სამინისტროსთან ერთად დავაგზავნებთ იმაზე მუშაობას, რომ გამოვნახოთ ის ფორმა, რომელიც დაემყარება საერთაშორისო პრაქტიკას, რომ თავიდან ავიცილოთ მათ შორის თუნდაც არასაიდუმლო შესყიდვების დროს არასანდო ან არასაიმედო მომწოდებლების ჩართვა სხვადასხვა სახელმწიფო ტენდერებში. საქართველოში პირველად საერთო სასამართლო სისტემაში კორუფციის რისკები გამოიკვლეს და გამოავლინეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ მომზადებულ დოკუმენტში წარმოდგენილი მიგნებები მიმდინარე წლის აპრილისთვის არსებულ მდგომარეობას ასახავს. კვლევის მიხედვით სასამართლოში არსებობენ გავლენიანი მოსამართლეები, რომლებიც ძირითადად საბჭოში ერთიანდებიან და მოსამართლეებზე ზეგავლენის მოხდენის სხვადასხვა ბერკეტი აქვთ. კიდევ რა წერია მრავალგვერდიან დოკუმენტში სასამართლოში კორუფციულ გარიგებებზე და ვინ ენდობა და ვინ არა, კვლევას რუსტან დუმბაძე ამბობთ. კორუფციული გარიგებების სასამართლო სისტემაში გავლენიანი მოსამართლეები და დაუხვეწავი კანონმდებლობა. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საგანგაშო კვლევას აქვეყნებს. დასკვნაში ძირითადი მიგნებები ხარვეზიან კანონმდებლობას ეხება, რაც ორგანიზაციის თქმით ზრდის სისტემაში კორუფციის რისკებს და მოსამართლეთა გავლენიან ჯგუფს საშუალებას აძლევს გადაწყვეტილებები ერთპიროვნულად დახურულ კარს მიღმა მიიღონ. არსებობს კონკრეტული გავლენიანი მოსამართლეების ჯგუფი, რომელიც გავლენას ახდენს კონკრეტულ პროცესებზე და ფაქტიურად მათი საქმიანობა არ არის გამართლებული და მათი ქმედებები ზოგ შემთხვევაში ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს ბადებს. ეს არის ის ჯგუფი, საბჭოს მოქმედი და ყოფილი წევრები, მათ შორის თავმჯდომარეები, რომლებიც გარკვეული დამაზიანებელი ინიციატივების ირგვლივ ერთიანდებიან ყოველთვის. ესეთი იყო მაგალითად ბატონი ლევან მურუსიძის დანიშვნის დროს ეს ჯგუფი გაერთიანდა და ერთხმად უჭერდნენ მხარს ლევან მურუსიძის გამოსასწრელი ვადით დანიშვნას. გარდა ამისა, მიხეილ ჩინჩალაძეც ერთხმად დაინიშნა თითქმის. ეს ყველაფერი მიუთითებს მათ გაერთიანებულ მოქმედებებს და კვლევის კიდევ ერთ მთავარ მიგნებად ორგანიზაციაში მოსამართლეების მიერ განსხვავებული აზრის დევნას მიიჩნევენ. დოკუმენტში ამის მაგალითად იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრების დევნა და ასოციაცია მოსამართლეთა ერთობის წევრების თანდათანობით განდევნა მოჰყავთ. დასაწყისში 50-მდე მოქმედი მოსამართლეს აერთიანებდა ასოციაცია, დღეს არც ერთი მოქმედი მოსამართლე ასოციაციაში არ არის. გარკვეული მოსამართლეების აღარ გადაინიშნენ, როდესაც მათ ვადა მოეწორათ, გარკვეულმა თავად დატოვეს ასოციაცია, გარკვეულის მიმართ დისციპლინური დევნა დაიწყო და ასე შემდეგ. კვლევას უნდობლობას უცხადებს და სასამართლო სისტემისთვის ჩირქის ცხების მცდელობად აფასებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი. გიორგი მიქაუტაძე ირწმუნება, რომ ანგარიშიც სრულ ინფორმაციაზე დაყრდნობით მომზადდა, თუმცა განსხვავებული პოზიცია აქვს საბჭოს არამოსამართლე წევრებს. ისინი კვლევის მიგნებებს იზიარებენ და საგამოძიებო ორგანოებს დაინტერესებისკენ მოუწოდებენ. შეეხება კვლევა თავმჯდომარეების არასათანადო გავლენებს, თუმცა არც ერთი მტკიცებულება და ფაქტი
არ არის მოყვანილი ამ გავლენებთან დაკავშირებით. საუბარია აგრეთვე განსხვავებული აზრის დევნაზე, რაც წლებია ასევე გვესმის და მოყვანილი არის მაგალითად ასოციაცია მოსამართლეთა ერთობა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ფაქტების მიხედვით 20-მდე მოსამართლე ბოლო წლების განმავლობაში მხოლოდ დანიშნული არის თანამდებობებზე მოსამართლედ, მათ შორის უვადოთ და მათ შორის სასამართლოს თავმჯდომარის პოზიციებზე. როდესაც ასეთი დიდი ძალაუფლება კონცენტრირებულია კონკრეტული რამდენიმე ადამიანის ხელში, ბუნებრივი აქ რისკები ჩდება დიდი. რისკები ჩდება იმის, რომ მათ მიიღონ სუბიექტური ინტერესების შესაბამისად გადაწყვეტილებები და ბუნებრივია ესაჩენს კორუფციის რისკებსაც. ჩვენმა პარლამენტმა, რომელსაც გამჭვირვალობაც მოუწოდებს და ჩვენ არაერთხელ მოუწოდებთ, რომ უნდა მიიღოს უფრო მკაცრი საკანონმდებლო ჩარჩოები, უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. უნდა გამართული, მოდერნიზებული, კანონზე დაფუძნებული ევროპული სასამართლო, თუ უნდა პოსტსაბჭოთა მესამე მსოფლიოს დონის სასამართლო, სადაც ბატონობს პირადი კავშირები, პირადი გავლენები და აღებ მიცემობა. პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი მიიჩნევს, რომ ამ კვლევით პარლამენტიც უნდა დაინტერესდეს ანა ნაცვლიშვილის შეფასებით ანგარიშის საყურადღებოა და მნიშვნელოვან ხარვეზებზე მიუთითებს. მისივე თქმით, იუსტიციის საბჭოს ცვლილებების არანაირი რესურსი არ გააჩნია. საგანგაშო შემთხვევებზე და რისკებზე მიუთითებს ეს კვლევა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ კვლევას გაეცნოს არა იუსტიციის საბჭო, რომელსაც არანაირი რესურსი ცვლილების არ გააჩნია, იმიტომ რომ ჯიუტად ცდილობს ეს ორგანო თავი დაირწმუნოს და სხვაებიც დაარწმუნოს, თუმცა წარუმატებლად რომ ყველაფერი რიგზია სასამართლოში. ამ კვლევას უნდა გაეცნოს პარლამენტი, იმიტომ რომ პარლამენტის პასუხისმგებლობაა ის და მმართველი გუნდის პასუხისმგებლობაა ის ძალიან მძიმე ვითარება, რომელიც შეიქმნა სასამართლო სისტემაში. საპარლამენტო ოპოზიციამ სასამართლო სისტემას სიბნელესა და აუღებელ ციხესიმაგრეს შეადარა და განაცხადა, რომ კორუფციის რისკი ყოველთვის იქნება, რადგან მისი დამოუკიდებლობის პოლიტიკური ნება არ არსებობს. მმართველ გუნდში კი გამოწვევების საპასუხოდ მიმდინარე სასამართლო სისტემის რეფორმებს ასახელებენ. არავითარია ესე ვთქვათ, რომ რეფორმების პირველი თუ მესამე ტალღა ამას არ უშვებს. ამ სისტემის თლიანად შესწვრის გარეშე საქართველოს არასდროს ეყოლება სამართლიანი სასამართლო. სავალალო სურათია. ჩვენ რომ სასამართლო რეფორმას ვაგრძელებთ, ეს არის ჩვენი მხრიდან პასუხი და პოზიცია, რომ მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის პროცესი და სასამართლოს რეფორმის პროცესი არ დაგვისრულებია. რა გამოწვევებიც დარჩა და მათ შორის არის იუსტიციის საბჭოს რეფორმირების საკითხი და სკოლა, ასევე საქმეთა განხილვის და დისციპლინური პასუხისმგებლობის საკითხების მოწესრიგება, ეს რჩება რეფორმის ფარგლებში გადასაწყვეტ საკითხად. კვლევის ავტორები რეკომენდაციის სახით იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ეფექტიანი რეაგირებისკენ მოუწოდებენ და ფიქრობენ, რომ საკანონმდებლო ცვლილებებით საბჭოს უფლებამოსილებები მნიშვნელოვნად უნდა შემცირდეს. ბრძოლა საქართველოს მთავარი პროკურორის თანამდებობისთვის განცხადების მიღების შემდეგ საპროკურორო საბჭოში 18 კანდიდატია დაფიქსირებული. 9 ივლისს იუსტიციის მინისტრის შვებულებიდან გამოდის და მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი უნდა დაიწყოს. თეატროლოგიანს და შერჩევის პროცესს უნდობლობას უცხადებს ოპოზიცია და მესამე სექტორი. როგორია პოლიტიკური პროცესები მთავარი პროკურორის არჩევამდე, ცოტა ხნით ადრე ნახეთ ნინო ელიკაშვილის სიუჟეტში. მთავარი პროკურორობის მსურველი 21 კანდიდატიდან დღეს კანდიდატურას 3 ადამიანმა მოხსნა. თეატროლოგიანს არჩევანის გაკეთება ახლა უკვე 18 კანდიდატს შორის მოუწევს. კანდიდატებს შორის არიან პროკურატურის მაღალჩინოსნები ლევან ძნელაძე, რომელიც თავდაცვისა და საშინაო ახსრულების სამინისტროების ზედამხედველობის დეპარტამენტს ხელმძღვანელობს და ირაკლი ნადარეიშვილი, რომელიც სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის დეპარტამენტის ხელმძღვანელია. ასევე ცნობილია, რომ მთავარი პროკურორის პოსტზე სახელმწიფო გუნდს საკუთარი კანდიდატი ამჟამინდელი მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ჰყავს. პარლამენტის ვიცე-სპიკერს თამარ ჩუგოშვილს მიაჩნია, რომ შალვა თადუმაძე თავისი საქმის პროფესიონალია. შალვა თადუმაძეს როგორც გითხარით, მე პირადად მასთან ვიმუშავია დიდი ხნის განმავლობაში და ოდიოზურს ვერ უწოდებდი, ნამდვილად პირიქით მე მიმაჩნია პროფესიონალ ადამიანად და ეს სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადოთ. პირადად მასთან დაკავშირებით არის კითხვა, დანარჩენი რაც შეეხება პროცესში ჯერჯერობით პარლამენტი არ არის ჩართული, პროცესი წარიმართება კანონის მოთხოვნების დაცვით. ევროპულმა საქართველოს მთავარი პროკურორობის კანდიდატად თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი შალვა შავგულიძე დაასახელა. პარტიის წევრებს მიაჩნიათ, რომ მთავარი პროკურორი ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი უნდა იყოს. შესაბამისად, მათი განმარტებით შალვა შავგულიძე მთავარი პროკურორობის შესაფერისი კანდიდატია.
სამუშაო არის ძალიან ბევრი და ეს ამ სამუშაოს ვერ გასწევს ივანიშვილის მორიგი ფიგურა, ხო? ეს უნდა იყოს რაც შეიძლება დამოუკიდებელი ხელისუფლებისგან. ჩვენ ამიტომ წარვაგდით შავაშაგულიძე, რომ მას ვერც წინა ხელისუფლების სამსახურში ყოფნას დააბრალებს ვინმე და ვერც მოქმედი ხელისუფლების გავლენაში ყოფნას. არის დამოუკიდებელი ფართო საზოგადოებისთვის მისაღები პირი, პროფესიონალი, წესიერი ადამიანი, რომელმაც უნდა გაატაროს რეფორმები პროკურატურაში. თავად შალვა შავგულიძეს მიაჩნია, რომ ოპოზიციური პარტიის მხრიდან წარდგენილი კანდიდატის არჩევის შანსი ნულოვანია. ვინაიდან მისი თქმით ხელისუფლების მიმართ ძლიერი წნეხისთვის პროცესში არ ჩაერთო არც მესამე სექტორი და სხვა ოპოზიციური პარტიები. შავგულიძის თქმით მთავარი პროკურორის არჩევის გადაწყვეტილებას საბოლოოდ ბიძინა ივანიშვილი მიიღებს. რა შანსები აქვს ოპოზიციის კანდიდატს დღეს წარდგენილი? მოგახსენებთ, თითქმის ნულოვანი. თითქმის ნულოვანი, ვინაიდან ხელისუფლება შეექმნა ის კომფორტი, რომ საზოგადოების ფართო მხარდაჭერილი კანდიდატი არ არის წარდგენილი. მე მადლობას მოვახსენებ იმ ოპოზიციურ ძალას ევროპულ საქართველოს, რომელმაც ჩემს მიმართ დობა გამოხატა და წარმადგინა და რა თქმა უნდა არ დამიწყია ზედმეტი პრანჭვა და თანხმობა განვაცხადეს. საბოლოოდ ვინ გახდება მთავარი პროკურორი გადაწყვეტილებას მიიღებს და ბრძანებას გასცემს ბიძინა ივანიშვილი. პროკურორის შესარჩევ პროცესს უნდობლობას უცხადებს ნაციონალური მოძრაობა. პარტიის წევრებს მიაჩნიათ, რომ პროკურორი, რომელიც იუსტიციის მინისტრის თია წულუკიანის ხელმძღვანელობით აირჩევა, ქვეყნისთვის დამატებითი პრობლემა გახდება. პროკურორი, რომელიც აირჩევა ქალბატონი თია წულუკიანის ხელმძღვანელობით, დამატებითი პრობლემა გახდება მომავალში ქვეყნისათვის. ის რაც ახლა ხდება, ეს არის სრული იგნორირება ყველა ნორმებისა. არასამთავრობო სექტორის მოთხოვნის, საზოგადოების მოთხოვნის, ეს არის ჯიუტად მცდელობა იმისა, რომ პროკურორი იყოს მორჩილი. თია წულუკიანს უნდობლობას უცხადებს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანიც. ანა ნაცვლიშვილის თქმით, იუსტიციის მინისტრის წინააღმდეგ არაერთი საფუძვლიანი არგუმენტი არსებობს. საზოგადოების ძალიან ფართო ნაწილში არის ბევრი დასაბუთებული პრეტენზია წულუკიანის მიმართ, იმიტომ რომ ვერც ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც დაიწყო მისი თაოსნობით იუსტიციის სამინისტრომ წარმატებით ვერ განხორციელდა, ეს ეხებოდა სასამართლოს რეფორმას, სისხლის სამართლის მიმართულებით რეფორმებს, პროკურატურის და სხვა. თუ ხელისუფლებას არ სურს და ამ შემთხვევაში მთავრობას და მთავრობის მეთაურს არ სურს, რომ ოპონირების რეჟიმში ესაუბროს საკუთარი ქვეყნის მოქალაქეებს და საკუთარ ამომრჩევლებს, მაშინ საზოგადოების ეს განწყობა რა თქმა უნდა იყოს გათვალისწინებული. 18 კაციანი შემოთავაზებული სიიდან 3 კანდიდატი იუსტიციის მინისტრმა უნდა შეარჩიოს და საპროკურორო საბჭოს წარუდგინოს. საბჭომ კი თავის მხრივ ერთი უნდა მოიწონოს და მთავრობას გადაუგზავნოს. ხორაოს ქუჩაზე მომხდარი მგლობის საქმეზე დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრებმა დღეს ის ერთ-ერთი არასრულწლოვანი გამოკითხეს, რომელიც 1 დეკემბერს მომხდარი დანაშაულისა და შემდგომ განვითარებული მოვლენების უშუალო თვითმხილველია. მოზარდის გამოკითხვა პროფესიონალი ფსიქოლოგების მონაწილეობითა და სპეციალისტების უშუალო ჩართულობით მოხდა. დეპუტატების თქმით, არასრულწლოვნებისგან მიღებულ ინფორმაციას საქმის მასალებს დაურთავენ და კომისიის შემდგომ დასკვნებს საფუძვლად დაედება. რაც შეეხება პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის მომდევნო სხდომას, შაბათს განახლდება და დეპუტატები უკვე დეტექტივების სამმართველოს უფროს მოსმენენ, ხვალ კი ისევ არასრულწლოვნებს გამოკითხავენ. ეს არიან ის პირები, რომლებთან ჩვენებებიც გამოძიებაში დაფიქსირებულია. კომისია შეეცდება დამატებითი დეტალების შესახებ დაუსვას მათ კითხვა. ჩვენ ჩავთავთ გამოკითხვის პროცესში აქტიურად ფსიქოლოგებს, რომ არასრულწლოვნებმა შეძლონ ინფორმაციის ჩვენთვის მოწოდება ნაკლებად სტრესულ გარემოში, რომ მათ მაქსიმალურად გულწრფელად უპასუხონ კომისიის წევრთა კითხვებს. თემურლენ მაჩალიკაშვილის ოჯახის ადვოკატი დღეს მთავარ პროკურატურაში იმყოფებოდა, სადაც გარდაცვლილი ახალგაზრდის მობილურ ტელეფონზე ჩატარებული ექსპერტიზის პასუხებს გაეცნო. მარიამ კუბლაშვილი ადასტურებს, რომ პირადი სახის მიმოწერაში საუბარი იყო თემურლენის მხრიდან მეტროს სადგურში თავის აფეთქებაზე. ადვოკატის განმარტებით, თემურლენ მაჩალიკაშვილის ამ მიმოწერას ხუმრობის ხასიათი ჰქონდა. უფლებადამცველის განცხადებით, თემურლენ მაჩალიკაშვილის ტელეფონში არ ფიქსირდება არანაირი მიმოწერა ან საუბარი ტერორიზმის ბრალდებით დაკავებულ პირებთან, მათ შორის არც ლიკვიდირებულ ახმედ ჩატაევთან.
გადაგზავნილია მოთხოვნა ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტროს კრიმინალური განყოფილების საერთაშორისო ურთიერთობის ოფისში დახმარების ხოვნასთან დაკავშირებით, რომ ჩატარდეს თემილან მაჩალიკაშვილის ტელეფონზე საინფორმაციო ტექნოლოგიური ექსპერტიზა. 500 გვერდია თემილან მაჩალიკაშვილის მიერ მიწერილი შემავალი გამავალი შეტყობინებები. თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ 450 გვერდი არის ერთი ადამიანის სამართლის მიწერილი და შემოსული წერილები. ეს გახლავთ გოგონა, რომელიც არის მისი ეროვნების, არის ვიდეო, ვიდეოსაც ისინი შიფრავენ თუ რა არის ეს ვიდეო და სხვათა შორის ამ საუბარში არის საფასუხო აგრეთვე განმარტებები ამ ახალგაზრდის მხრიდან. და მე ძალიან მინდა რომ ეს შეფასდეს. მე ძალიან მინდა და სასწრაფოდ უნდა დაიკითხოს ის ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ძალიან ახლოს იყო ვთქვათ მიმოწერით თემილანთან. სამართალდამცველებმა ესპანეთში სომხურ ქართული კრიმინალური დაჯგუფების 129 წევრი დააკავეს ესპანეთის სამეფოს ეროვნულმა პოლიციამ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად მასშტაბური სპეცოპერაცია სახელად კუში 2 ჩაატარა. სპეცოპერაციაში აქტიურად იყო ჩართული ინტერპოლი და ევროპოლი. უწყების ინფორმაციით სპეციალური საპოლიციო ღონისძიება ესპანეთის რამდენიმე ქალაქში ერთდროულად მიმდინარეობდა. სპეცოპერაციის საშუალებით გამოვლინდა სომხურ ქართული კრიმინალური დაჯგუფება, რომელსაც ეროვნებით სომეხ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურთთან ერთად ძმები შუშანაშვილები ხელმძღვანელობენ. აღნიშნული სპეცოპერაციის საშუალებით გამოვლენილ იქნა სომხურ ქართული კრიმინალური დაჯგუფება, რომელსაც ეროვნებით სომეხ კანონიერ ქურთთან ერთად ძმები შუშანაშვილები ხელმძღვანელობდნენ. სპეცოპერაციის შედეგად მადრიდის, ბარსელონას, ვალენსიას, ალიკანტეს, ალბასეტეს, მურსიას, ჟირონასა და გრანადას პროვინციაში ესპანეთში მოქმედი სომხურ ქართული კრიმინალური დაჯგუფების 129 წევრი, მათ შორის 7 კანონიერი ქურდი დააკავეს. ამავე სპეცოპერაციის შედეგად მადრიდსა და ვალენსიაში დაკავებულია საქართველოს 2 მოქალაქე. მათ გამოძიება ესპანეთის სისხლის სამართლის კოდექსის 515 301 მუხლებით გათვალისწინებულ დანაშაულის ჩადენას ედავება, რაც კრიმინალური დანაშაულებრივი ჯგუფის წევრობას და ფულის გათეთრებას გულისხმობს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მომწამლელი ნივთიერება რუსეთის მოქალაქემ პირადი შურისძიების მოტივით გაუშვა, ამბობს პროკურორი მაია სილაგაძე. პროკურორის განცხადებით დაკავებული დაზარალებულს რამდენიმე წელია იცნობს და აცხადებს, რომ შურისძიების მცდელობა პირად მოტივს უკავშირდება. აეროპორტიდან ინგოროყვას კლინიკაში ინტოქსიკაციის ნიშნებით მიყვანილი მამაკაცი კი სამედიცინო დაწესებულებაში რჩება. ექიმების თქმით, პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში რამდენიმე ადამიანი სავარაუდოდ მხუთავი აირით მოიძამლა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრდაზვერვის დეპარტამენტმა თბილისის აეროპორტში მავნე ნივთიერების შემცველი სითხის და აქციების გამო რუსეთის მოქალაქე დააკავა. გუშინ 23:50 წუთზე შემოყვანილია ჩვენ კლინიკაში 47 წლის მამაკაცი დიაგნოზით უცნობი აირის და უზუსტებელი აირის ტოქსიური ეფექტი. ამჟამად ავადმყოფის მდგომარეობა სტაბილურია, უგრძელდება, უტარდება ინტენსიური მკურნალობა, მოულა მეთვალყურეობა. კლინიკაში ჯერჯერობით რჩება პაციენტი. ამჟამად სიცოცხლისთვის საშიში არაფერი არ არის. ზუსტად არ ვიცით რა ნივთიერებასთან გვაქვს საქმე. ექსპერტიზა ჩატარდება და გვეტყვიან პასუხს. და კვლავ დაუბრუნდეთ სტიქიის ზონას სვანეთს, სადაც უკვე რამდენიმე საათია სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ჩვენ ახლა შემოგთავაზებთ საგანგებო სიტუაციების მიერ ერთფრენდ გადაღებულ და გავრცელებულ კადრებს, თუ რა ხდებოდა და რა ვითარება იყო სოფელ ჯუბერში.
Dablos თბილისში ამერიკის საელჩოში 252 დამოუკიდებლობის დღე აღნიშნეს ღონისძიებას პოლიტიკოსებთან და მთავრობის გუნდთან ერთად სასულიერო პირებიც ესწრებოდნენ. ცერემონიალის შემდეგ სიტყვით ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი გამოვიდა ელიზაბეთ რუდიმ ნატოს მოახლოებულ სამიძე გაამახვილა ყურადღება და თქვა, რომ სამიძე ამერიკა საქართველოს მხარს მტკიცედ დაუჭერს. ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა სიტყვით გამოსვლის დროს ყურადღება იმ ქანდაკებებზეც გაამახვილა, რომელიც თავისუფლების ფასეულობებს ემყარება. ელიზაბეთ რუდიმ პარალელი ქართლის დედასა და თავისუფლების ქანდაკებას შორის გავლო. Today we celebrate our independence. დამოუკიდებლობის დღესთან ერთად ჩვენ აღვნიშნავთ საქართველოსთან პარტნიორობასაც, რადგან ჩვენ ქვეყნებს აქვს ერთნაირი ღირებულებები, ესენია თავისუფლება, თანასწორობა და დამოუკიდებლობა. მალე გაიმართება ნატოს სამიტი, სადაც იმსჯერებენ საქართველოს თემაზეც. ფიქრობ, რომ ეს იქნება კარგი შესაძლებლობა, რომ დაფიქსირდეს საქართველოს პროგრესი. საქართველომ უკვე ბევრი გააკეთა ნატოში გაწევრიანების გზაზე. ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. She holds a torch. 42 წლის წინ კაცობრიობის იმ დროს საუკეთესო წარმომადგენლებმა თავისუფლების დროშა მაღლა აწიეს ამერიკის კონტინენტზე და იმ მომენტიდან კაცობრიობისთვის თავისუფლების ღირებულება ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ ღირებულებად აქციეს. სულ ცოტა ხნის წინ ჩვენს 26 მაისს ჩვენი დამოუკიდებლობის აღდგენის 100 წლის იუბილეიზე იმედ. Just a few და მაშინაც ამერიკელები იდგნენ ჩვენ გვერდით. გმირობის გამო სულ მალე ნატოს სამიტზე საქართველოს იქნება ძალიან კარგად და სწორად წარმოდგენილი. ერთ-ერთ მთავარ კითხვას, რომელიც ალიანსის შიგნით ტრიალებს პასუხისგებლობის თაობაზე, პასუხისგებლობის აღების თაობაზე, საქართველოს ძლიერ პასუხს სცემს, როგორც თავისი რეფორმებით თავდაცვის სფეროში, ასევე თავისი კაცებისა და ქალების გმირობით ბრძოლის ველზე. 90-იან წლებში დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ამერიკის შეერთებული შტატები იყო ერთ-ერთი პირველი სახელმწიფო, ვინც აღიარა ჩვენი თავისუფლება და ჩვენი დამოუკიდებლობა. და პირველი დღიდან ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ დგას ჩვენს გვერდით თავისუფალი და დამოუკიდებელი საქართველოს შენებლობის პროცესში. ასეთი ყურადღება ინფორმაცია ამ დროისთვის მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.